მეგობრებო, სანამ ვიდეო დაიწყება, გავაკეთე ახალი თამაში. როგორც იცით, Roblox აქვს თამაში სახელად Steal the Brainrot. ხოლო მე მაგ თამაშის ქართული ვერსია გავაკეთე, როგორც ხედავთ, ზოგი რაღაცეები ქართულად არის დაწერილი, ზოგი ინგლისურად, მაგრამ თუ ეს თამაში მოიხოდება, ყველაფერს შევცვლი და გამოვუშვებ ხოლმე აპდეითებს. დანარჩენი თქვენზე იქნება დამოკიდებული, ლინკი იქნება აღწერაში. ძალიან დიდი ხანი ვიწვალე ამ თამაშში, იმედია დაფასდება. და ასევე თუ ითამაშებთ, მოხოლი ვიქნები, რომ კომენტარებში დაწერთ რა დავამატო ან რა შევცვალო. მოდით ეხლა დავიწყოთ ვიდეო. მოკლედ მეგობრებო, მოგესალმებით სულ ყველას, მე ვარ რაზურებალი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ძალიან საინტერესო თამაშს. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Hide the Body, ანუ ქართულად დამალეთ სხეული. მოკლედ ამ თამაშს ძალიან საინტერესო წესები აქვს და ძალიან მარტივი წესებიც. კლავ ადამიანს, მე შემოწმებაზე მოდიან და უნდა დამალო ადამიანი, მოკლედ ავხსენი. რა თქმა უნდა, თუ მოგეწონებათ, გავაგრძელებ ამ თამაშის გადაღებას, მაგრამ შემდეგ ვიდეოსთვის ვაპირებ ან სულ დავდო, ან კიდევ Squid Game-ის თამაში. ასევე მეგობრებო, სანამ თამაშს დავიწყებთ, ჩემი ძალიან დიდი თხოვნა იქნება, რომ გამოიწეოთ არხი, რადგანაც ძალიან მაგრამ მინდა რომ 500 გამოწეზე ავიდე. ნუ მოდი ეხლა ერთკაციანი ლობი შევქნათ, რადგანაც შეიძლება ვიღაცამ ხელი შემიშალოს და თან თამაშიც არ ვიცი ჯერ. მოკლედ მოვედით და რა ხდება? რაღაც ტუტორიალი არის? კარგით მეგობრებო, რო გავივლი ამას დაგიბრუნდებით. ნუ მეგობრებო, შევედი თავიდან და აღმოჩნდა ისე, რომ სხვა მაპი ამოვიჩიე. ტუტორიალის მაპი რა. ამიტომ მოდი გადავცვალოთ და პირველივე რაც შეხვდება ეგ ვითამაშოთ. როგორც ხედავთ, შევედით და წესით ეხლა სადღაც ადამიანი უნდა იყოს და აი ამ დაინით უნდა მოყლა. ხოლო რომ მოკვდება, სადღაც უნდა დავმალოთ რა. კარგი, მოდი ეს დანა ამოვიღოთ, რადგანაც გამოგვადგება, ეს როგორ გავაღო? F-ით არის. ამ კარებს უნდა დააწვე და ისე იღება. კაი, ეხლა ჩასასვლელი სად არის? წესით მეორე სართულზე ვართ, ხო? ხო, აშკარად მეორე სართულ, აი აგერ. ჩავიდეთ და აი ეს ადამიანი უნდა მოვკლათ. კაი, ეხლა სად დავმალოთ? მოდი ჯერ ავიყვანოთ და სადღაც შევათრიოთ. წესით კარადები ძალიან მარტივი არის. ანუ რასაც ვგულისხმობ არის ის, რომ კარადაში უფრო მარტივად იმალება ეს ადამიანები. აი აგერ ნორმალური კარადა, გამოვაღებ და შევაგდებ შიგნით. მოდი ეხლა ჩავკეტოთ და სადღაც 15, აი აგერ 15 წამში მოვა მეგობარი, რომელიც სახლს გამიჩხრეკავს, ასე ვთქვათ. კაი, ცოტაც და მოვა და არა მგონია ეხლა მაგას კარადის გამოღება შეეძლოს და იმედია რომ დანას რომ გაერთტოვებ, დიდი არაფერი მოხდება. კარგით მეგობრებო, ორი წამი დაგვრჩა, აი მოვიდა. ეხლა გადაამოწმებს ყველაფერს და მე მგონი სახლშიც შემოვა, ხო? აი. გავყვეთ, რა ვიცი. სად შედის ეს კურნაში შევიდა. ეს დაჭკვიანია პირდაპირ მდივანთან მივიდა, ისე მაგას კარგად დაიმალებოდა ისე. კაი, ჯობია გავყვეთ, არ დავკარგოთ. იაროს ასე ცოტა ხანი. გარაჟი დაიცა. ოპა! ორი წამი, ორი წამი. ამას გამოვაღებ და დავტოვებ ასე. კაი, იმას გავყვეთ, ეხლა არ დავკარგოთ. ის სად წავიდა? მეორე სართულზე ავიდა? სად წავიდა? ძმა, სად წავიდა? მგონი აქ უკვე იყო. კაი, აბა მეორე სართულზე ვნახავ ისევ, აბა. ძმა, სად წავიდა? ისე არ ვიცი, მეგო, აი აგერ არის. ძმა, სად გაქვს რა? ნუ, რისი თქმა მინდოდა არის ის, რომ კარგი თამაში ჩანს და რა ვიცი, თუ მოგეწონებათ გავაგრძელებ. კარგი, ეხლა ისე მომიწევს ვინმეს მოკვლა და სადმე დამალვა. მოიცა გაჩნდება ეხლა წესით, სადმე, აი აქ წესით. ეს სად უტრიალებ? კაი, დავიკიდოთ. სად არის ეხლა ის ტიპი? კაი, ამ ჭასთან ვერ მივალ. კაი იქნებოდა ის ჩავაგდებდი შიგნით. ოპა, მოვყალით. და ეხლა ჩქარა უნდა დავმალო, თორე ისე მოვლენ. აი იმ ადგილას, სადაც კარები გამოვაღე. მიდი, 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 მიდი. ეს კარადები არის ძალიან OP. აი რამდენ ადამიანს ჩატენი შიგნით. და მგონი ეს თამაში იქამდე გრძელდება, სანამ საბოლოოდ არ გიპოვიან რა. და წეღან ვნახე, რომ ერთ სხეულზე გაძლევენ 10 coins, რომლითაც რაღაც ნივთებს იყიდი და მერე თამაში გამოგადგება და მაგასაც დავტესტავ მერე თუ მოგეწონებათ ეს ვიდეო. კარგი, აბა დავხვდეთ ეხლა მეგობარს, რამე არ იეჭვოს. და 5 წამში მოდის. დებილივით ივლის სახლში და წავა ისევ. ოპ, გამარჯობა, გამარჯობა. მკვდარი ადამიანები სულ არ მყავს სახლში. შევბრძანით თუ შეიძლება დაგათვალიერებინებთ აგერ. ჯანდაბა, ისევ დავკარგე, მგონი, სადა ხარ? რა ჩქარია ტიპი, ვერ პოულობ. მოიცა, მოიცა, ისევ აქ ხო არ იქნება მეორე სართულზე. აბა, ვნახოთ. არა, ძმა, არც ერთ ოთახში არ არის. სად შედის ეს ტიპი? ქვევით ჩავიდეთ, აბა. აბა, აქ ვნახოთ. არა, ძმა, არც აქ არ არის. სად მიდის ზმაისტები და ასე ჩქარი როგორ არის? მეცა არც აქ არ არის, სად წავიდა? გამოდებილება შეიძლება. შეხედე გარეთაც არ არის. კაი, აბა თავიდან შევამოწმოთ სახლი. სხეულები კი არა, თვითონ გახდა საპოვნელი, ისეთ ადგილებში დადის. ჩამოვიდა ეს მეორე სართულზე იყო. სად იყო ასეთ ადგილას? კაი, კარადები ჯერ კიდევ გვაქვს დარჩენილი, ალბათ ერთი-ორი კარადა გვაქვს დარჩენილი და მანდ მოკლავთ ხალხს და მერე რაღაცას ვიპოვით რამე გზას. წესით ეხლა ისე უნდა გაჩნდეს, აი აგერ მოვკლათ და შევაგდოთ კარადაში ეგრევე. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა. ზევითაც იყო სადღაც ერთ ოთახში ორი კარადა რა. ჯანდაბა სხვა ოთახში ვართ დაიცა. აი აგერ ორი კარადაა, ეს გამოვაღებთ აგერ და მეორეს მერე გავამზადებ სავით. მიდი, მიდი, დაკეტე, დაკეტე. და ეს ვამზადოთ, შეგნით მერე მესამე გომს შევაწვენთ არა, მესამე არა, წესით მეოთხე. და მეგობარი მოვა მალე სადღაც 1-10 წამში. ნუ, რა ვიცი, დავხვდეთ გარეთ და მერე გავყვეთ რა სულ. ან სახლში დაველოდებით ეგრე რომ შემოვა. კარგი, სამი წამით და შემოვა ალბათ. სიო გაჩნდა და ეხლა მალე მოვა რა წესით. შემოდი დღეს, შემოვაღე ეს კარები, დავიღალე. სიო, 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 შემოვიდა. პირველ რიგში კუხნაში შედის. არა მაქვს ძმაო მანდ არაფერი, ტყუილა ეძებ. აბა გავყვეთ ისევ, სადმე ისეთ ადგილას არ შევიდეს. აუ, ამგვარაში ისე მაგარი ადგილი იყო. ვერც იეჭვებს აქ არც ჩანს. ყურადღება არ მოვადევნოთ და გავაგრძელოთ მისი გაყოლა, ასე რომ ვთქვათ. ნუ ზევით ავიდა და ეხლა ჩვენ ავალთ. აი აქ დავმალე ერთი ადამიანი. ძმა, ეს კარადები რომ გაგვითავდება, მერე სადღა დავმალოთ. აი რა ვქნათ, ნივთები გადავადოთ ერთმანეთზე, მაგაზე იეჭვებს თუ არა, არ ვიცი. კარგით, ეხლა მოიცა ტუალეტი. იქ ისე წესით კარგი დასამალი ადგილი ვნახე, მერე განახებთ. წავიდა ის, გავაგოროთ ერთი ადამიანი, კარადები გაგვითავდება და მერე მე მგონი ვიცი სადაც დავმალავ. What? მეგობრებო, მალავდი და ინტერნეტმა გამაგდო, როგორც ხედავთ, ინტერნეტმა არ დაგვაცადა, გამეთიშა ინტერნეტი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი, რაც ყველაზე მთავარი, გააქტივეთ ზარის ღილაკი და თუ მოგეწონებათ, გავაგრძელებ ამ თამაშის გადაღებას. ნუ რაღა ვთქვა, არ ვიცი, თქვენთან იყო რაზრებალი და დროებით, აბა.